უნიკალური ღვინის საცავი და 20,000-მდე საკოლექციო ბოთლი ღვინის ეროვნულ სააგენტოს გადაეცა. ეს კი საშუალებას იძლევა, რომ მოხდეს განსაკუთრებული ენოთეკის ძირეულად შესწავლა. დავით სარაჯიშვილის მიერ აშენებულ ღვინის სარდაფში 10,000-ობით ბოთლი იშვიათი ღვინო და სპირტია დაცული. მე-19 საუკუნიდან დღემდე აქ შემორჩენილია მეცენატის პირადი კოლექცია. ნაპოლეონის დროინდელი კონიაკი, ფრანგული, იტალიური და სხვა ქვეყნების უძველესი ღვინოები, ასევე სტალინის ყირიმული კოლექციაც და რა თქმა უნდა წინანდალი. უნიკალური ენოთეკის გახსნის მნიშვნელობაზე ისაუბრეს საქართველოს პრემიერმა და გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრმა. დღევანდელი დღე განსაკუთრებული მნიშვნელობის მატარებელია ქართული ღვინის ისტორიისა და კულტურული მემკვიდრეობისთვის. ეს ადგილი, სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით, 2 საუკუნეზე მეტი ხნის დაძველებით ღვინოებს ინახავს. ეს ადგილია, სადაც ექსპერიმენტები ბუნებრივად ერწყმის ქართული ღვინისა და სპირტიანი სასმელების თვითყოფადობას და ავთენტურობას, მემკვიდრეობა კი თანამედროვეობას. მთელი მსოფლიო ამბობს, რომ ღვინო ქართველებმა შექმნეს, თუმცა მეცაც გეტყვით, თავად ღვინომაც შექმნა საქართველო. სწორედ ღვინის წარმოების უძველესმა ტრადიციამ განსაზღვრა საქართველოს ადგილი და დანიშნულება მსოფლიოს რუკაზე. საუკუნეების განმავლობაში ღვინო გახდა საქართველოს სავაჭრო ურთიერთობების, რეგიონული გაცვლისა და პარტნიორობის ჩამოყალიბების მნიშვნელოვანი ნაწილი. დღეს სწორედ ამ დიდი მოძრაობის მონაწილეები ვართ. მოძრაობის, რომელიც საქართველოს როგორც ღვინის უნიკალური კულტურის მატარებელი ქვეყანას საერთოდ სხვა კუთხით მიაქცევს მსოფლიო ყურადღების ცენტრში. ამ საუკუნოვან ენოთიკაში ქართული და უცხოური ღვინის თუ სპირტიანი სასმელების უნიკალური კოლექციაა დაცული. ჩვენ დავიწყებთ საცავში დაცული უნიკალური ღვინოების ვერიფიკაციის პროცესს ჩვენი მეგობრების დახმარებით და უშუალო ჩართულობით. მინდა განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო ბატონ პრემიერ-მინისტრს მისი მხარდაჭერისთვის, რომ ეს ყველაფერი შესაძლებელი გახდა. და მადლობა რა თქმა უნდა ჩვენ სტუმარს ასეთი მხარდაჭერისთვის და ასეთი ჩართულობისთვის ამ მნიშვნელოვან პროცესში და მინდა რა თქმა უნდა მოგილოცოთ თითოეულ თქვენგანს, იმიტომ რომ ფაქტობრივად ვეხებით ისტორიას, რომელიც განსაკუთრებულ ფუნქციას და განსაკუთრებულ თვისებებს ატარებს და მინდა რომ მოგილოცოთ დღევანდელი დღე. კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით მობრძანებისთვის და წარმატებები ამ ძალიან მნიშვნელოვან საქმეში ყველას.